და დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ხელოვნების ხელშეწყობის ფონდ ავტოგრაფის პრეზენტაცია გაიმართება. პრეზენტაციას ხელოვნების სხვადასხვა დარგის საზოგადოებისთვის ცნობილი მოღვაწეები და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრებიან. წარმოდგენილი იქნება ცნობილი ქართველი კომპოზიტორების უნიკალური ხელნაწერი ნოტების გამოფენა, ასევე ცოცხლად შესრულდება მათი ნაწარმოებები. პრეზენტაცია საღამოს 8 საათზე გაიმართება და დამსწრე საზოგადოებას საღამოზე წარმოდგენილი ნაწარმოებების აუდიო ჩანაწერებიც გადაეცემათ. ფონდი ავტოგრაფი შეიქმნა ხელოვნების განვითარების და ხელშეწყობის მიზნით და მის ძირითად საქმიანობას წარმოადგენს სხვადასხვა ღონისძიებების მოწყობა, შემოქმედებითი საღამოების, კონცერტების, გამოფენების და ასე შემდეგ, რითაც ის დაეხმარება როგორც უფროსი თაობის წარმომადგენლებს, ასევე ხელს შეუწყობს ახალი თაობის ხელოვან ადამიანებს, რომლებიც ჯერ არ არიან ცნობილი საზოგადოებისთვის.